ვიცი სიმართლე. სიმართლეს ბაზრობს ვიცი სიმართლეს. სიმართლეს იბაზრებს რა ქვია ვიცი ყოველთვის. სიმართლეს იბაზრებს რა ქვია. ბიტზე ბაუნსია კულტურული ნადირები. ბევრი მტრების რგს უკან არიან განდილები. ტალახში დავდივართ ამოვიცვით ბალინკები. 200 დავდეთ და მოგვივიდა ჯარიმები. ცოტა დასტაინდა არ გვინდა ეს პანიკები. თავიდან კარგები მერე ვაბშე სხვა ტიპები. დონე მაიწია გაიზარდა ტარიფები. ბიტზე რო დარბივარ თან მაცვია ბახილები. არავინ არ იცის ჩემი გზა და ნაბიჯები. ქონექტია ვაბშე ყველგან არის კავშირები. ბლოს კი მეუბნება ქართველ ლაპარაკე ლოგიკას და ვუჭირე მგონია მართლა გავგიჟდებ. ბევრი გამუშავე ჩემია ბამბა, ტყუილს რო ვერ მალავ და მაინც ლანდა. ვერავინ გამიწვდა ყველა გაქრა, მიზეზი იდეალური ვარ კაკა. პირას არევასა ეგრევე დაკა, ნიჭიერი ახალგაზრდა ვარ საკა. ჩემი შექმნილია ეს კატაფალკა, ვინმე მადლი დაიჭირა და დაკა. ესე მოუვიდა ფირასთან ბევრჯერ, არავი დამიდგა ესე დროს გვერდზე. მიზეზი რომელიც მოქმედებს სხვებზე და არა დაჩიზე ფირაზე ჩემზე. თან ჩემ ქონებას ჩამოვდივარ ბედზე, ყველა მინანა რომ მომექცა ესე. ყველანი მგზავრობენ ქაოსის გემზე, უნდათო დაბრუნდნენ ფირასთან ველზე, მაგრამ ფირას ყველა კიდია ყლეზე, კომბლები გათალა ააწყო ჭერზე. მიდი ყველა ტექსტი მიიღე შენზე, რაღაცა მახსოვს გაჩერილი ყელზე. ეფიქრათ მაშინ რომ მაძლევდნენ იმედს, ეჭვი ავიღე ბატონო my business. Change ფირასი რეკორდი გინეს, ყველანი ერთნაირი გავხართ ჩინელს. ჰუმანურები აქ თვითონ ღელავენ, ფეიქ ისტორიებს ესლად კერავენ. ფიქრობდი ყველაზე ჩემია მაინ, ახლა კი ყველაზე დავწერე ლაინ. მახსოვს არ უნდოდა სერიოზულად, მიზეზებიც მახსოვს ისტორიულად. აღწერა ყველაფერი ძალიან რთულად, მერე სთორი ვნახე ასასინურად. ძალიან უხდებოდნენ გავჩეკე ჩუმად, მაგ წამის მერე ჩავაგდე მე ნულად და ჩემი თავი ვაღიარებ ზნულად. იმენა ძალიან ბრძნულად. I'm a bad bitch, ყველასთან ვარ თანასწორი. ყველას ერთნაირად ვხედავ, არ წეთია სწორი. წელში მტერი ნახე იყო ცუდი სთორი. ბევრი გადამეღობა და ყველას გავუსწორდი. 20-25 ლებედინის ტყეში მასტი. დადის კამუფლაჟით არეული ჩუმის სახით. სხვა სულათი და ხატა მისი წარმოსახვით. მაგრამ იცის მიქსი ზადა ელოდება წაძახის. არავინ არ იცის ჩემი გზა და ნაბიჯები. კონექცია ვაფშე ყველგან არის კავშირები. ბლოს კი მეუბნება ქალს ვლაპარაკე ლოგიკას და უჭირე და მგონია რომ მართლა გავგიჟდები. ბიტზე რო დარბივარ თან მაცვია ბახილები. დონე მაიწია გაიზარდა ტარიფები. თავიდან კარგები ვაფშე არის სხვა ტიპები. ცოტა დასტოინეთ არ გვინდა ეს პანიკა.